piano, piano. Do, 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 abestera, modi, modi, sabe, zera, do, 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 do. Personaluri mankani soperi. Da morcha. Takshen trestis martvelis mankani nakhom. Agikres gudanabats. Agikres. Shereblovis supois mankani nakhom. Gazmrzanet. Gazmo gabrzanet. Ara razala gadga. Krebaze rom gamodiodi da shen sare upro sakritikes. Upro qolasa daazareb da emsakhure. Oitsa. Eshe. Oitsa. Ara ara dit yavtarenda ukoma tskatsiats. Ager uko mesame mankanaze gadats. Kushin kidav dare uprosma. Rao. Oitsa. Shorobshula shenze. ერთი წახოთ იმანაც შეზე ხელი ჩაიქიო მერე რა მოგიხარ რომელმა ქანეზე გადაცხო რომელი დაქ შეუტარებენ ხოდე წავალ გამიშ გამანთავის მომბეს აღარ შემიძლია სოლების ამ დინტარება ბაზარში საკომისიო შისაბარიკ მახეროში გამიშ გამანთავის გამიშ გამანთავის ხო აბედა გაგიშ მაგიშო პიარა ბარასავ სადენ გაგიშ გურავრო შეხედე ვახთან ლია თავი შეიკავე ხოლმე ძალიან როგორც გარაჟის გამგეკია, როგორც მეგობარი.
შეიკავე ხოლმე თავი, ა? დასთან აუცილებლად ნაცახი. მას შევთანხმდი? შევთანხმდი. ახლავე ჭირიმე, ახლავე. ვიცო, ვიცო, ზიმი როდის გვეღორება. ნათელა ზიმი დადის. ლამარა, სესილიაცკი და მე. გეღოლება, ბისული, გეღოლება. Sabicini, gai sen. Ama şıkat bu hediyeyim, ha? მე ყოველთვის შოფის გვერდზე მიყვარ შდომა. გაგიჟებით მინდა ვისწავლო მანქანის წაყვანა. შენ იმ გასწავლა ჯირიმე? მამა. ო, ამიტომ გემარჯება საჭე ხელში. მშენებლობის ტექნიკა და არქიტექტურა. სწავლო? ძალიან კარგია, საქებარია. მეც არ სწავლობდი, მაგრამ ოჯახი. თუმცა ქმარი საუცხოო მგავსი. და გაბედული სპორტსმენი. ჩვენამდე ვისთან მუშაობდი ჯირიმე? მშენებლობის უფროსთან. მერე რატომ წამოხვედი? სომაი ეჭვიანა. სესილია ასეთი ეჭვიანია? კიდევ კარგი დროზე შევამჩნიე. დავიცადოთ, იქნება ვინმე მგაიაროს. რას უცადოს? ვისი გამოსავალი? აი ასე. მართლა? მაშ? მეც უნდა შევატრიალო. მაშ, მაშ? ახლა შეიძლება შემოვაბრუნოთ. აჰა. აჰა. დაძაბრო, დაძაბრო, ხახული, დაძაბრო, შაქარი ვიწმინდი. ლია, ჯირიმე, ძალიან ხომო მეხმარე.
ეკლესია გენაცვალე. ჩემში. იმენ. მაგაჭი, აი ხათა მადადო, ეგრა განდადო, აი ხათა მადადო. არა, მოყარო, აბა ეს კაგი ყვეთ ლაყიანო. როგორი გიქეთება, სალბანო ლაყი, ნაცამო. ლაყი, აგი. შეიძლება ლაყი. აბანა. ლაყი. აბარა. ნაცუდია. აბარა, ნახეთ, ნახეთ. ნაცუდია. აბარა, როგორი შეიძლება. აბანა. აი ეს ხალხი. ვიყავი მშენებლობას. უკვე მეოთხე სართულია მოყავ. რაკენი პროექტი გადააკეთეთ? აი. ესკიზი მოვიტანე. კოშკი მოვაშორე და ამით ლაბინა მოგვემატა. მომიჩნეთ, მომიჩნეთ. ჩვენ შევთანხმდით რომ კოშკი მოგვეშორებინა. ეს მართალია. მაგრამ თქვენ კი რა გიქცეთ ეს? დიდულად ორნამენტირებული ფრიზი მოგიშორებიათ? აივნის რიკულები კარგი უბრალოებიათ, წელი სამკაულები, როშეტკები, ბრონშტეინები და მოდულიონები გადაგიყრიათ, ეხლა რას გასცეს? აი რას გეტყვით პატივცემულო ანდრო. ქვა მეტად ლამაზი და ხელსაყრელი საშენი მასალაა და სულაც არ შირდება არქიტექტურული დეტალებით გადატვირთვა. გერგი, გერგი, ვიცით ბატონო, დიდი ხანია ვიცით. ვიცით და არ ვაკეთებთ. კიდევ რა? აი კიდევ რა. შენობის მოპირკეთებისათვის ძვირად ღირებული სახიანი ტუფის ნაცვლა. თუ გამოვიყენებთ გაცილებით უფრო იაფად ღირებულ ეკლარის ხვას, მაშინ მივიღებ დიდ ეკონომიას. და მეკონომით ბინების უკეთკეთილ მოწყობას შევძლებ. რადგი და ასეთი ეკონომია. თუ კი ასე გააშიშვლებ და ტიტლი განათავსებ, მაშინ ეს სახლი არაფრით არ იქნება შესამჩნევი. ამიტომ მთავარია ჩემო მეგობარო გარეგნული სილამაზე. გამარჯობა. საჭირო ხელის მოწერა ტიპიურ პროექტზე. გარაჟ. გარაჟ. სად არის ჩემი მანქანა? რა უჯერ არ დაბუნებულა? დემო მიზბიე ჩქარა. ვერაფერს ვერ გაიგებ. სად თავიებს და სად ბოლო? ვაიმე. აი ხედავ, დასწრე. ასეთი ბოლო მოგელის თქვენ. რა არ მოგწონთ? სადაც იაფად, სწრაფად. თქვენ კი გამოგივიდათ გაუგებარი, მოუხერხებელი და ულამაზ. ჩვენ გარკვეულს გვეუბნებიან მაშენო სახლები. ახალ გაზრდავთ. ვერ დაერწიეთ. სანამ მე ვარ ამ საპროექტო ორგანიზაციის უფროსი, ვერ მოესწრებით ასეთ პროექტების დამკითხებას. გასაგებია? გარაჟი. გარაჟია. სად არის ჩემი მანქანა? რა უკიდევ არ დაბრუნებულა? იქე ბავარია შემოყვა. გამოაპიეთ ასეთ პროექტებს. სიმპატიური არ გაძუნა. როგორ ჩადეთ? ჩემი ხმარი ეძახსაც. არ გაძუნა? კარგია, კარგი. საოცარია. ასეთი ოსტატი როგორ ძებთ ამ ფუღუროს? შეჩოვილი ვარ ამ ქუჩას. ქუჩას შევეჭვია. ვისაც ჭირდები, აქაც მომაგდებს. ისე პარიგმაკას შეჭირა დაჭერს, რა უნდა? კარგი მაგრატელი, კარგი მუშტარი და კარხაზიანზე ყოფნა. მიტუბედა ცოცა. სერიოზნა არკადულას არ აქვს? ბეთები ახასახში გამოგინახოთ, ადგი თქვენი საბარი გმახეროთ. მადლობას ვუღახდებ. გეხილ. როგორ მოგწოს ტირიმე? ანუ ხო? ჩემთვის სუსხოა ყოველგვარი ეჭვიანობა. ჩემთვის კი არა. ოშ. ეჰეი, გოგოებო! რა ზოზინობ? დაუჩქარებ. ხომ გითხარით, ბინამ ჭირდება. ხოლდები? აჰა. ვის მიყვები? არ გეტყვით, დაღარცმევ. შენ ვინ რას დაგაგმა, სამად არავის დაარცმა. გესმით? გესმით? აჰა. მე ვერ დამარცხე. შვიდობი. მიგიყვანთ? არა, გენაცვალი, არა. არა, არა.
სჭირიმ. აგვიანებ. უთოთ ძალიან სჭირდებით ამ დროს. აი ამას შეასწორებ, როგორც გითხარით. ესე გიგია? გასაგები. ქრემონტი ორი გამოგიგიზავნეთ. ისე გავაკეთებ, რომ არასოდეს აღარ ჩაქრება. შენ ახარ შეშმაკის ფეხო. ადამიანი გამეუღლა მე გულით გულით თავად ვფიქრ ფეხით იმიტომ დაგივარ ფეხით როლებსი საფეხურს რაო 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 გარაშ გარაშ რამდენჯერ ხტხოთ რამდენჯერ გაგაფრთხი გეხვეწე ბინა ხომ გინდა მიიღო ახალსაც ოდა ამოხსნიან სიდა ამოხსნიან ოდა ამომშალოთ ამომშალოთ ავარია ჩარი გადა მე და ვერ შეაბრუნე? ე ვაბრუნ. სუდაც შეიბრუნე. რა გაიგე საქმე მაგ შენ კადები? საცო და გაგონაშნო. ეიერე. რა მოგისახო ახლა მე? არგი. არგი. სხვასთან გადაგი. ახლა და თარ გადავა. სულეთია ბაზარში არავის არ ვატარ. მიჩემია ხეში ვიძინო. ე. მე გიმინდოდა შენი მხარდაჭერა დოქტორ მუხაძესთან გადამეყვანა. მოხადეს. ორი უგრე როგორ მიწეთი ხარალით გული, მინასობა პატაცი ნახაზე გამურული. იო, ჩემოდი სულია. იო, იო, ჩემოდი სულია. ამბობენ რომ თავი პატამაგი საფუძია. Thank you, baby, gami da te chemo tu sunia. Mia, chemo tu sunia. Mia, mia, chemo tu sunia. Chemo kargo tu ti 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 ga girma di kusti. Zai se da padat maha sjegi su te kusti. შენებელი ხარ. აი მე საიტარსი. აი. თქვენს მოგინახავთ აქ სათამაშო ადგილი. ვენ სულაგ ბურთო. აქ მშენებლობაა და არა სტადიონი. ეს ჩვენი ადგილია. სამი წელიწადი აშენებენ და აღარ დაადგა საშველი. მართალია. ეს ვალიკოა. ჩემი მეზობელი. ეთქობა რომ თქვენი მეზობელი.
დამაყვირებ. ბახებო, შემოსვამდე მანქანას ხელი არ ავინა. მოვალ, ჩაქსამ და გაგასი ერნებ. ჩემს ახსი? შემოსვამდე მანქანას მე უდარაგა. ეჰეი, გოგობა! მაგრამ საერთოდ მოიყვანე? დაი კარგე. რა საქმრო? თავარი არქიტექტორი. მოპირკეთების საქმე როგორ გადაწყდა? ჯერჯერობით ძველებურადა. ისევ წინააღმდეგია? გაგონებაც არ ასურს. სამწუხაროა, ეკლარის ქვაც ხომ შვენიერი მასალაა. და ბევრად იაფიც. თქვენ სადექი და დამკვეთს მიმართეთ, მინისტრს. ფიქრობ, რომ საქმე აქამდე არ მივა. შევეცდები დავარწმუნო, ანდრო ვლადიმიროვიჩი. თქვენ უკეთით. დაპირება უნდა შეუსრულოთ. ჩასხედით. გაყვანილობა. თქვენ წარმოიდგინეთ, კედლის კარადებიც კი მომთხოვეს. სწორია. რა სწორი? ბალეტში ბინები უნდა იყოს კეთილმოწყობი. მე რა ფასადი? ამის შუის სამლების ადანა შეუძლებელია. გაჩერეთ მაგათა მია შემიძლია. გული მაქვს თუდად. მოითმინეთ პატიმს. არა, გაჩერეთ და უკეთეს ფეხით გავიდეთ. გული შევა მაგ სამიძლია. შენიერი ამინდია. ფეხით გასერინება მოგიხდებათ. ალია? როგორ? ვაკეში წავიდოდით ახალი სახლების სანახავად. კარგი. მხოლოდ იმ პირობით თუ გეცლებათ, ხვალ ხომ კვირა? არა, არა, წავიდეთ. მას ხვალ 12 საათზე გიწვი. კარგი. კიდევ მოგიხდარ ამ? არ, ჯერ არა. ბაზარში დაਰੇბელი არავინ აღამზა. უცოლოა? აჰა. მე რე, როგორია? რა როგორია? ისე საერთოდ. აა. ძალიან ჩქარი დაਰੇბა ყარები. ვის? არქიტექტორს. აა. ასაღამოს რასაკეთ? უნდა ვიმეცადინო. გამოგინოშთავით. ვერა ვახტან, ხომიცი მალე გამოცდებია და. არა, მეცადინეობა რასაკვირველია საჭიროა. ხვალ? ხვალ მშენებლობაზე უნდა წავიყვანო. ხვალ ხომ კვირა? ხო, მაგრამ აბა უარი თქმა ხომ არ შემეძლო. შენ თვითონ არ მითხარი ეცად ერთ ადგილზე შერჩეო. კარგი, და გაეწყობა.
ძლის როგორ ციკრა მოხედი ჩემთან ჩემო პატარა ლია ეს იმასისტავს რომ გადგაშავი როცა საჭირო გახსნა ჩემი ხელაონება მოდი დაჯექი არა მოდი მოდი უცხოდია ქალო მეფე სულ გამეწერტა ხედავ ხედავ ახლა ყველაფერი გოჯას იქნება ისე გაგამშვენიერებ აუცილებლად მოეწონები ის და ვიცი მისაც მოეწონები სიყვარული ყველაზე დიდი გრძნობა ამ ქვეყნას ლვივ ეუროპი პაკორლი ხუმეგონია კი მაგრამ ჩემთან ამას არავითარი კავშირი არ აქვს ხო როგორ დაგვას ხა არის ვასხილი ხოლო თავისთვის არის აგრეთვე თავისთვის და სხვისთვის შენ რომელი გინდა მე თავისთვის იქნება ზოდეგ ნიკოსია. მაშინ, რაღაც თქმა უნდა, ყველაზე უკეთეს იქნება 6-იანი წრილი ხვეული. არა, გარანტი, გარანტი. 6-ულ არ. ოფშენ, არის ასეთიცა. ასეთი მაგალითად, უფრო ბოსტონ არქიტექტორებს. კარგი ძია სანდრო. ეს იყოს. მეც ნუღარ ვეძებ. ეს იყოს. აჰა. ნებოდა ურიგო მაგაზე თარი დროზე უნდა გეფ ახლა ნამდვილად შევიღე ის ასე კარგი ეს ახალი წარყოფილი რასაც მოდი სასე ნო არა დედა აბა რასაც მე რასაც თვითონ იტანჯება ახლა ნუ შეირყევი დედა ჟენი ჭირი სასაწყალი მამა ხო სასაწყალი მამა შეიძლება ისბრალია პიტი არ ხავდა ყველგან თარმატარებდა შემოსავლა მანქანი შეხიკინე და მე შოფრობა დავიწყე აბა საგი ნახავს ჩვენი ხალი შოფრა რა ხალი საქმე მანქა რა დავად არის პიტი ვარ პიტი ძნაკ ერთინდალი ნახავთ? ბედისთვის, ბედისთვის, და ბედისთვის. შავი თინდალი? ხო, ასე ამბობენ ბედნიერება მოაქვს. აჰა, მართლაც.
მიცხადე ჩარიმა. ინებეთ. დავო. ხომ გეუბნებოდი რომ არ შეიძლება უცხო არქიტექტორის მანქანაზე მაგოგოს დასმა. უნდა მოახსენო ეგოგო აქედანაც. აი ეს არის ლია. ისე დააქროლებს მანქანას როგორც კარგი მოჭირით. ეს კი ჩემი საცოლეა, თამარი. გაიცანი. თამრიკო. რა დაგდაცხა? განსაკუთრებით დღეს არ დაგავიწყდე სექსაზე. ფუნიკულორზე. სახლები უფრო მომწონს, ძალიან კარგია. მე მინდა შენ ასეთი კოშკიანი სახლები აშენო. ისეთი როგორც იმ პიესაშია. დავამიწყდა. შეხომით რომელზეც ვამბობ? იბსენის მშენებელი. ხო, იბსენი. ძალიან მაღალ კოშკს დაგებდა. ქალი კი ქვევიდან შეცქერდა მას. შემდეგ ისე დაკორწინდა. არ დაქორწინებულა. როგორ არ დაქორწინებულა? სოლნისი ჩამოვარდა კოშკიდან და დაიწყო. მართალია? შენ მე არ დამემტრეში. ეს ია ეს და
ია, ისთანა. საქმროა. საქმრო? თავარი არქიტექტორია. მანქანა მალე ახალ ბინასაც მიიღე. ძალიან მოხარული ვარ. მეც ოსაპარიკ მახრუში უნდა წავიყვა. უკვე? უკვე. ოჯახური ცხოვრების ლამაზად მოწყობა ეგეც დიდი ხელოვნება ჩემო მეგობარო. გისურვებ ამ დიდ ხელოვნების დაუფლებას. ანე, არა, არა. არა, ასე მიწევ მომწუმა. Ჩეკვამინდა. თუ შეიძლება. ნატრიუმ კარტენზე. რატომ? შენ ხომ თხოვდები? მოგილოცა. ეგ ჩვენს მეგობრობას ხელს ვერ შეუშლი. კი, სასწრაფო გვაქვს. აგერ არ მწავხარ? თუ იქ ყველაფერზე თანახმა იქნებოდა. გადაიცი ფუმატებს რომ იმედი ჰქონდეს არა? და კარგი ერთზე იმედი გაქვს. როგორი გამოდგა ჩემი ვასილია? მოეწონა. ხო? ყველა ახალი კლიენტი უნდა მოგიყვანოს. აი, სწორედ ისე უნდა დავარცხოთ ზუსტად ისე, როგორც ლიას კონდა. კი, მაგრამ თქვენ დასმრბული ხართ, რომ იმას ასეთი ვასილი მოეწონება? დარწმუნებული ვარ. ლიას უნდა ეს ინვესტიცია თაი მოეწონებინა. ასუნეთი, ბევრი პროფესორი მოხიბლოს, როცა გამოსწებს აბარებს. გამოცდა? მას ჩვენი ლია ხომ დაუსწრებელზე საუბრობს ინსტიტუტში თქვენ? მე? თხოვდეთ. ინსტიტუტში. ია. დაკავებული ხარ? როგორ ცხოვრობთ? აკაჩერებაში იდებ. დავიდე ჩემთან. როგორ გინდა?
მან დღეს რაღაც უცნაურად ხატკა ჩუმებული. ფიქრო. ამოცანა ხომ არ გამოკლა? დიახ. ძალიან რთულია. ძალიან. ორი ცნობიანი? ერთი ცნობიანი. ეგ ხომ ძალიან ადვილია. არც ისე. ისთვის მოსულ ხართ? სახიანი ტუფი გჭირდება. კულტურის სასახლეს აშენებ? არა, საცხოვრებელ სახლს. ჰიდროლად ცხოვრობთ. ჩვენი მასალა ლამაზ კეთილ შობილი და მეტად გამძლეა. იმაგრამ თქვენ არ გვაძლებთ საშუალებას გამოვიყენოთ ეს მასალა. ჯერ კიდევ ძველი წესით ამუშავებთ. ამიტომ ეკლარის ქვაზე სამჯერ ზვირიჩდება. გვპირდებიან მექანიზაციას. კარგახანია მესმის. კია, მაგრამ ой ай წავიდე, წავიდე, გობიანდე. ნელა. აი, ნელა. არ გვაწყო. ძალიან კარგად გვაწყო. ჩვენი რთუფია. არ მესმით რა, ძალიან კარგადაც გამოგვაწყდა. დაგაჩუმებო. ეს რაზგა. ქვასატეხი სასია, ტუფიც და არ გვაძლებს. ეს ხო ჩვენთვის ძვირია, შენობა ეკლარის ქვით მოვაპირკეთ. ეს ვარ ტუფზე უარი მითხრა თქვენ სალახში ამომსვარეთ. იცოდეთ ყლეთ? მადლობთ. აი უკვე სურდოთ შემეყარა. ახლა ამერიკოსგანაც მომხდება? Oh.
ლამი მაფუა მე უშენოდა ნიჟნური ვქია რა არის ის რა მოკლე გაწყობ რაღაც ხდება შენ გულში და არ მიმხერ არაფერიც არ ხდება დედა არაფერი დედა ეს ის მოსო ფერტი ვინმე დიდი ხანია მოსო ძალიან მოსო ხოდა იმას კი საწოლებ გულში შუბთა ეკასაც შენ თვალი ცოდი მან ხომ იცოდა რატომ ადრე დაგაფრთხი იმან რა იცი შემი გულის ნაზეთ ვერც მიმხვდა ვერ მიხვდა რა კაცი უნდა მაგრიაში საწყალმოვა შენ ჩაგრი თელი წელი წადი ვიტანჯებოდი და ის კიდე რას ხდებოდა ნუ თუ შენ ზოგადესი ისე სტარე მამაზია და ა შენ ზოგადესი არ იქნება შენ იმი დედა იყვის ვარ შენთან ასარგი აგინ კაცსაც ყოლა თვალი რატომ არ შეგი ათმანამ ახლა რა თუ საცოლე ყავშილო როგორ შეიძლება უყარდეს არტისე კარგი უნდა იყოს ის ქალი მე ისე ვატყობ არა მე ისეც კაი კაც შენ რა იცოდე რა შენ თუ შეიყვარდა უსათოდ კარგი იქნება კარგია დედა კარგი ამგვარად სახიან ტუფ შენობის მოპირკეთებისათვის მირდებია მხოლოდ 2-3 თვის შემდეგ. იცოცხლე. მაშინ უნდა ვიცადოთ, ისევ გეგმა ვერ შევასრულოთ, არა? სწორია, სწორი. დიახ. და ამით შენობის ჩაბარების ვადა ისევ გადაიდება. მშენებლები აქ არათერ შუაში არ არიან. თქვენ გათვალისწინებული გაქვთ ძვირფასიანი ქვით მოპირკეთება. ჩვენი პროექტი დამტკიცებულია დამკვეთის მიერ. რასაცილოა ახლა ერთვა პარაკილიერკან. ეს ვიცი, მაგრამ ხედულობაში მიიღეთ ისიც რომ თქვენი პროექტის მიხედვით არქიტექტურული დეტალების ხელი დამუშავებაა საჭირო. ეს კი მე დროს მოითხოვს. ჩვენ კი ჯერ ტუფიც არ მიგვიღია. ტუფი არის. არის ტუფი. მე თვითონ ნახე. ქვისატეხზე ტუფის მთელი მთებია. მოპირკეთებისათვის სახიანი ტუფია საჭირო. იგი უბრალოა. სახიანია თუ უსახო არ ვიცი. მე კი სიამოვნებით ვიცხოვრებდი იმ ტუფით მოპირკეთებულ სახლს. ამ საქმის რას შეჭრეთ? რას შეისაქმია? როგორ თუ რა ჩემი საქმეა? ამ სახში ხომ ჩვენ უნდა ვიცხოვროთ? ხალხი ბინებს ელოდება, თქვენ კი სახიანი ტუფი. თქვენ რაღაც გაჩუმებულ ხართ. ხომ გინდოდა შეგეცალათ ბიდარი მოპირკეთება? მოგეცილებინათ ვარდულები, მოდულიონები და ფრიზი. რატომ სიმართლეს არ იტყვით? უფროსების გეშინია? და საქმე მაქვს. ერთად წავიდეთ. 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 მე რა მოხდა თუ კრებაზე ვიღაცამ რაღაცა. ეს ყოველას მალე მიავიწყდება. თქვენი სახლები კი საუკუნეებით დარჩება. სული მეტი ჩარა გოგონ კი ამღურია წყალი. საწყალი. დაითხოვეთ და მორჩა. ამის გათავდება ყველაფერი. არტისია ჯულია შენ. ხო? ნუ იცავ. ეს მუხაძის მანქანაა? დია? ამ ხანაგი მუხაძი ავად გახდა შვილო. თქვა თქვენთვის მეთქვა რომ შეგიძლიათ გარაში დაბრუნდეთო. რა დაემართა ექიმო? არაფერია, ქორწინებამდე მორჩება. დაბრძანდით მიგიყვან. არა, გმადლობთ. მიაქვე ცხოვრობ ფუტხეში. ავა დაიშო. შეიძლება ნახო. მოგწერთ.
აი, იმ ოთახში შედიშვილო. გმადლობთ. თქვენთვის არ უთქვამთ, რომ მე ავადავარ. დიახ, მითხრეს, მაგრამ მოვედი ხომ არ გნებ არ რამე. გმადლობთ. დაბრუნდით. რა უდროს გახდი ავად. ჩემი ბრალია, მე გაგაცივეთ მაშინ. მართლაც. ჯერ გამაციეთ, შემდეგ გამაკრიტიკეთ. თქვენგან საერთოდ დიდად პატივნაცემი უფროსი ვარ. თქვენ მოგიხდებათ ბორჯომი ცხელი რძით. ჰეკი მართალია. დედა, ყოველთვის ეგრე მარჩენს ხოლმე. ბორჯომი გააქვთ? არის. რძე? ო, რძე მგონი არ უნდა იყოს. ახლავე. არა, რძე. რამაზე მიდა, ახლავე. დია. არა, მე ახლა ისწორები. ვარ გაშემო ხა. ა? არა, თქვენ არა, ბატონო. არის. გარადაშია. იქ რა წეს რიგია? მალე დაлагდება. ძღოლს მაგარი ხელი უნდა კონდეს. უნდა კონდეს. მანდარის დარც პირველადა ხო ეგ ისეთი რამ არის ეგ ჩემ ქმასაც ეკურკურებოდა არ ვიცი ყველაზე ბოლოს ჩვენ ვიგებთ ხოლმე ჯირიმე შენი გიორგიც მაგრად გააკრიტიკა კრებაზე მეუბნები ჩემი არ გჯერა ხკითხე გიორგი თავად გეთ ახლა ვად მყოფობა გაუგია და თავსევლება ორა ეშმაკურად იქცევა შენ და გასაყონებ მაგ თქვენ დაქორწინებას სანამ ბინას არ მიიღებ დაბა როგორ ერთო დახში ხომ არ ვიქნები ეგ მართალია მაგრამ ნიშნობის მოწყობა მანამდე ხომ შეგიძლია? ეგ მეც ვიფიქრე. რაღაც საფიქრალია, ჭირიმე. შემოიარეს საღამოს, ყოველივე გადავყიდოთ. აბა, კარგად მენახე, ჩემო კარგო. საკომისიოში მაგვიანდება. დამირეკეს რაღაც არაჩვეულებრივი ჩინური ხალათი მიუღე. გამოცდები როდის გეწყება? სამისის შემდეგ. მოდით ერთი ზოგრამეში მეც გამოგეთ. ოი არა. რა მოგევიდათ, მე ხომ ნიშანს არ დაგიწერ. მე ნიშინია თქვენი. ჩემი? ერთადერთი ადამიანი, რომელსაც ჩემი ეშინია. რადგან აგრი აუცილებლად უნდა გამოგცხადო. ოი არა. ო, თამარ, დაკარგია რომ მოხვედი. სწორედ ახლა ლიასათვის მინდოდა მეთხოვა რომ მანქანით მოეყვანა. რა დაგემართა? გავცილდი. რატომ უნდა გავიკო მე? ყველაზე კარგი დამშვიდი არაფერია. ლიამ უკვე დამალევინა რძიანი ბორჯომ. რძიანი? რატო? ტრაგედია? გაციებულზე ასე იციან ხოლმე. არ ვიცი, არ ვიცი. შუბრი ხელი გაქვს. აქ ხაერით დახუთულია. რაც შეიძლება, ცოტა უნდა ილაპარაკო. მე წავა. მანქანა დაგჭირდება. თუ დაგჭირდება დავრეკავთ. რატომ ასე უხეშად თამარ? წადი დააწნარ, უთხარი შინ წავიდეს. კარგი, კარგი. მანქანა დაგჭირდება. დამშვიდდი. ლია, რა მიეთი წრდეში? მანეთი და თხვედი შაურს ბოთლისაც ექსი აბასი. ათუნია. კმარა ხო? შენ თქო
ნახავ შევასრულე. გმაყოფილი ხარ? ო როგორ მეჩქარება, მალე გადავიდე და დავბინავდე ჩვენ ბუდეში. ნიშაში დაბალდახ ჩაბგამ ფართე. იქვე სადგამთან ტელეფონი მექნება. მინდა ყველამ შეიტყოს, რომ მე ნიჭიერი არქიტექტორი გიორგი მუხაძის მეუღლე ვარ. თამარ. გიორგიო? იცი რა გიორგი? მოდი ნიშნობა მოვაწყოთ, ა? შენ მოხა? დაი ამ ტიცზე ქორწინების ბეჭედს. რას ამბობ თამარ, ჩვენს დროში ვინატარებს ქორწინების ბეჭედს? ატარებენ. ამ დრო ატარებს ვლადიმიროვიჩი, ბუბუსია, როგორ დავიჯე რომ არ შეგინიშნავ. ხოდა მე მინდა რომ აი ამ ტიცზე. აი ეს ბეჭედი მართლაც კარგია. ო, გოხტა? ძალიან. მისთვის კი აი ეს არის ჩიოთ. ეს მოულოდნელი სიურპრიზი იქნება. უგაცრავად, ლია ჭელიძე აქ ცხოვრობს? აი თვითონ. გამარჯობა ლია. ხვალიდან უკვე გავდივარ სამუშაოზე. ბოგდანი. მოგივიდა შვილო. დედა, ეს არის გიორგი მუხაძე. გმადლობ, ერთი წუთით შემოვიარე ლია ზანდაფიქილებლა. ხელს აღარ შეგიშ. მართალია ვიწროფავთ, მაგრამ სტუმარი მუდამ სასიხაროლოა ჩვენთვის. სულ მალე თქვენ ახალ ბინაში გადახვავთ და იქ ფართოდ იქნებით. რავი, შეჩეულივართ ამ ძილს საბოდას. არა უშავს და ახალსაც მალე შეეჩვევი. ე, ახალგაზრდებისათვის ყველაფერი იოლია შილო. ჩვენს გადაგვიყვანთ იმ ახალ სახლში. ეს ვალიკოს დედა. აა, მე და თქვენი ვაჟი ვიცნობთ ერთმანეთს, თავგამოდებული ფეხბურთელია. ალბათ გამიხ. ალბათ? ია. შეიძლება ვინახო? მოგწაც. ვალიკო შვილო, შენთან სტუმარია. გამარჯობა ვალიკო. გამარჯობა. გამოგივიდა. ფეხბურთელის ავადმყოფობა სად გაგონია? მე უკვე მოვრჩი, მაგრამ დედა არ მიშვებს გარეთ. დედა არ გიშვებს? გადავწყვიტე გავადიდო ბინების რიცხვი და კეთილ მოვაწყო. სანამ მე ვარ აქ უფროსი ჩემო მეგობარო, ამ საკითხებს მე ვწკა და არა თქვენ. ისევ ჩხუბობენ? დილიდან ვისუნდავა. სუ. აი, დახაზე ისე როგორც თქვენ. აბა, ვაბ ნახოთ, ნახოთ. ო, კარგია, კარგი. ბინათა განლაგება ძალიან კარგია. მხოლოდ აქ ვერა გაქვს კარგად ჩაფიქრებული. აქ კაპიტალური კედელია საჭირო. როგორ? კონსტრუქციაზე მოითხო შილო. არავითარ შემთხვევაში მინისტრის მიერ დამტკიცებულია პროექტი არ გადავაკეთებ. გიორგი ზევწუხვარ, ვატყობ სამინისტრომდე მივა ეგ საქმე, დამკვეთამდე. ეხ. მინისტრი არ არის. კი, მაგრამ სამუშაო საათებში. სად დადით? მე თქვენ ან გარისარგაბარებ. მე თვითონ ნახავ, ქალიშვილო. რამდენჯერ გეუნებიან, მინისტრი არ არის. თავი დამალებეთ, არ მცალია. არ მცალია. ამის ის ხო ქცალია? გამარჯობა, ჩვენი მინისტრი. დიახ, დიახ. უკაცრავად, მინისტრი ხომ არ არის? ეს? არა. ვინ დაწყა? მე, მინისტრი. მინისტრი? ო. რა ქვია? წერგო, შენა? წერგო. მე ვინ ლიას, ვინ აბეზარას მეძახი? აბეზარას? ხო, ჩვენთან შოპრებმა შემარქვეს. საინტერესოა. რა საქმე გაქვს მინისტრთან? საქმე მაქვს, მაგრამ დივანი არ მიშვებს. მე უბრალოდ იქ არ არისო. ვიცი კი ნამდვილად რომ იქ არის. ეს დივანი ქალები. წამოდით, მე შეგახვედრე. მართლა? გეცდები? წამოდით. ასე წიწოდი, შოფერი, შოფერი, ყოველთვის დაეხმარება ხოლმე. შეიძლება? რა თქმა უნდა.
შენებლები და არქიტექტორები, რომლებიც აშენებენ პოსტის ქუჩაზე ჩვენ სახლს. ო, კალიშვილო. კალიშვილო, მოიწვიე, მოიწვიე. მოდი. ესერეთის არ ვისი ნახვა გინდოდა. და არც ისეთი უშმური ვარ. როგორ გელაპარაკე? რა არ გითხარი? როგორ დამემართ? არაფერი. ძალიან კარგად მითხარი ყველაფერი. აი ეს თქვენ არქიტექტორს გადაეცი. მინდა ხვალიდელ თაცვირისათვის მოემზადოს. აბეზარავ. აი მის დახლებით ეგრე წარმოვიდგინე. ძირფასო, რომ იცოდე, როგორ მომენადრე. ია, როგორ გამოწყობილ. მიახლა შენთან ვაბირები, წამო. წამო, გავისეირნო. არ მსალია ვახსენ. წერილი უნდა გადავსე, გიორგი. გიორგის, წერილი? საჩქარო. დღეს მთელი დღეა დავედებ. იქი თავის სათოლესთანაა. მე კი იქ მარტო მის წარში მივდივარ. ახლა ვეძად ვიყავ. მართლა? ლია? შეიძლება ხოლმე. მას ახლაც ძალიან ჩემო კარგო. მხოლოდ ერთი წუთი. საჩქარო საქმეა? დია, წერილია გადასაცემი. წერილი? დია. აი ეს იმით მაგავდა. ძალიან კარგი. მომწონდა ჩვენ. არა, მადლობა მისია. არსად არ გაგიშვე. მე მგონი ყველა იცნობ.
გიახ. უნდა ბედნიერება ყველასთან ამუშევარია. ნუ სუფერ. ნუ მოგერიდება ძინარო. მადლობ, ეს ჩვენი მეგობრობის სავერგელოა. ჩვენ ხომ მეგობრებია? ნება მიმბოძეთ, მეც შემოგიერთდეთ. იცოცხლეთ. ვაინ, ვინო არასოდეს არ დამილებია. ეს ჩიკა ბოლომდე უნდა დასალო. აუცილებლად. ой вердавле ара ара боломде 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 на далёт გიამბავია. მე აქ ვიცდი პროცესავი კონკუტებ თელი საათი. ეს კი ღვინოს მიიღე. კეით. მღერის. მეორე კლასის შოფერი. რა გადაიღებს სულელს? მართლაც სულელს.
Раминдода. Арнда тавсулина. Вер мипатиебе чеми тавис. Чем манхана мегу? Скони, скони. Веса да. И сармушаупс. Гэсме вар мис нацба. Рама уйда ват хумарави. Ара, шо буле ваше? Шо буле ваше? Мере да мирату марафири ар митх. Ар вици. Савиде тахлави мастам. Адия тасула. Тен каргат верицно плия. Ра гогоа. Меро масагре уварде. Техи даведевнебоди ქვეყნის კიდე. Халхс эсаჭიროება მყუდრო მოხერხებული ბინები. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უარსვამობ სახლის გარეგნულ სილამაზეს. Маграм товари сацхоребели сахле айқос кетил моцхобис савсевит гетанхмеби ме макс гадагацебули проект ки маграм тквен тасси агутев дангарис самханабо мухатс проект ро мапучев тамазе уку агратасан маграм хумда гадагацот кулабе гадаян гаришо эс дамадеби дростац моитхос да танхаса амазе раситкути эг араферия патицимуло амбро гадавакет моестреба чо рогорц дамкетни танахмор Георгий, Лиас и Арапери снис. Арапери? Сулагвир як заклад. Аравис арвелоди. Кмара, Георг, кего там дыны чивутоб? Ротом эртхал аргаму мияр. Ардами реке. Рари, спирда пир сасацилуа. Сасацилуа, Раферия. Расамбо, фер мигихти. Меги мигихти. И цира тамар. Исети кали мегони ромолзе да цоцнебобен мамагацеби. Ламази сатно, бавшвит гулубквило умцикло. Синамдилоши ки сул сваготилхар. Расамбоб. Каргади цира сацвамбоб. Арасоде саргваре бивар.
ვიცი რაც გიყვარდა ჩემში, რაც გიზიდავდა. რა სამბობ გიორგი? რა? ნუ ტირი, შენ სიცილი უფრო გიხდება. სულ ახლახან ისე გულიანად კისკისებდი. სად? იქ სანაპიროზე. შესაძლოა ის ახლა თქვენით გელოდება, რომ სახლამდე მიგაცილოს. რაღაც უცდი. წადი უამბე, თუ როგორ მოხარხებულად მასულელებდი. და სართობი მასალა მაინც გექნება. ცოტა ბინების ცოტა, მხოლოდ ერთი ბინა გადარჩა. მელაზეს მიეცეთ. ქვრივია, ოთხი შვილის დედაა და თანაც სარდაფში ცხოვრობს. მართალია, მაგრამ თქვენ შოფერს რა უყოთ? ხო ვიცით როგორ სწუხთა ჩვენი სახლის მშენებლობის საქმეზე. შემდეგ სახლში მიეცეთ, ისიც მალე იქნება. უკეთესი გამოსავალი სამწუხაროდ არა გვაქვს. მაშინ გადაეცეთ ჩემი სახელი, რომ შემდეგ სახლში აუცილებლად ბინას მიიღებს. დავრა გამოვი. ყველაზე მეტად ჩვენ ცდილობდი. დარბოდი. ეს უსვინისობა. არ იფიქრო ეჭვი მალაპარაკებ. ეს სულიმის კაიკაცობა. იმენა მოშლივნა სიდა შენი გვარი. კრიტიკისათვის სამაგიერო გადაგიხად. შენ კი მისთვის მინისტრთანაც გიიყა. ელავ. ეხ შენ ადგილზე ვიყო. იცოცხლე ვეტყოდი მაგას. საკაბლის მადლობას. ბედნიერების ნიშანია. ბედნიერები.